ნაკლები დაამყარონ პარტნიორული ურთიერთობა ქართულ კომპანიებთან. აქ არ მოიაზრება მხოლოდ და მხოლოდ იმპორტი. მესმის, რომ თურქეთიდან ჩვენ ძირითადად ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახის პროდუქცია შემოგვაქვს, თუმცა დღევანდელი შეხვედრა არ ისახავს მხოლოდ და მხოლოდ ამას მიზნად. მოგახსენებათ, რომ თურქეთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი არის საქართველოსთვის, შესაბამისად ძალიან დიდი არის ინტერესი. თქვენ ხედავთ, რომ ბიზნესის წარმომადგენლები არიან, ასევე არიან დიპლომატიური კორპუსი, თავად ელჩი მოგზანდა და ვფიქრობ, რომ ძალიან პროდუქტიული და წარმატებული იქნება დღევანდელი ფორუმი. ჩვენ ჩავატარეთ უამრავი ბიზნეს ფორუმი 2 წლის მანძილზე, თუმცა დღევანდელი ფორუმი განსაკუთრებულია. თურქეთი არის საქართველოს ნომერ 1 სავაჭრო პარტნიორი გასული 10 წლის მანძილზე. ჩვენ თანამშრომლობთ და გვჯერა, რომ ამ ორ ქვეყანას შორის დიდი სავაჭრო პოტენციალია. და სწორედ ზექი ლევენტ გუმრუკშვილთან საქართველოში თურქეთის ელჩთან განვაგრძობთ თემაზე საუბარს. შუა დღე მშვიდობის, ბატონ ზექი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში დიდი ხანია თქვენ საქართველოს თურქეთში ორის ბიზნეს ურთიერთობებს აკვირდებით და უშუალოდ ხართ მონაწილე ამ ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავებისა და ჩართული ხართ ამ პროცესში. დღეს რა გამოწვევების წინაშე დგას ეს ურთიერთობები, რა პრობლემებია და მსგავსი ფორმატის შეხვედრები რამდენად უწყობს ხელს, რომ